კომპანია ულპი ჯგუფი განაგრძობს იატაკის ტექნოლოგიების განვითარებას. ამჟამად ვიმყოფებით ის პოინტში, ვარკეთილში, სადაც Universal Construction-ის დაკვეთით სრულდება იატაკის ტექნოლოგიები, კერძოდ ბეტონის საფარის მოწყობა და შემდეგ პოლიმერული საფარი. დამკვეთის მხრიდან მოთხოვნა იყო მაღალი სტანდარტის იატაკი, პარკინგი, რომელსაც ოლპი ჯგუფმა მაღალტექნოლოგიური მიმართულებით პოლიმერული საფარით უპასუხა. ოლპი ჯგუფს არაერთი პროექტი ჩაუტარებია მსგავსი მოთხოვნებით ავტოსადგომზე მაღალი სტანდარტის მოწყობით. ეს პროექტი გამოირჩევა მასშტაბით, 22,000 მეტ კვადრატზე ეწყობა პოლიმერული საფარი. ვფიქრობ, რომ ეს იქნება კიდევ ერთი მასშტაბური წარმატებული პროექტი.